ასეღო პოლიტიკოსების შეფასებები რაც შეეხება ყოფილ პრემიერს გავრცელებული ინფორმაციით ნიკა დელაური საარციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელ დირექტორად დაინიშნა ამ პოსტზე მან გიორგი ჭელიძე შეცვალა ფონდი 2011 წელს შეიქმნა და მისი მიზანი დაწყებული ეკონომიკური პროექტების დასრულება ინვესტიციების მოზიდვა სამუშაო ადგილების შექმნა შეფერხებული პროექტების დასრულების ხელშეწყობა საპარტნიორო ფონდის გამგეობაში კი ირაკლი ეზურბაია კახა ხიზანიშვილი გიორგი ციმაკურძე და ნატალია მერაბიშვილი არიან კიდევ ერთხელ არჩევნობამდე 4 თვით ადრე ქვეყანას ახალი პრემიერი ყავს საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ვანო მერაბიშვილის კანდიდატურა წარადგინა.